2023 წლის ბოლოდან მეგობრებო ევროპაში, ევროპის ქვეყნებში მოგზაურობის წესები იცვლება და რაღაცები უნდა გავითვალისწინოთ მანამ სანამ დავგეგმავთ საკუთარ მოგზაურობას. აი ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენს სტუმართან ერთად, ქალბატონ ეკატერინე ქარდავა, ასოციაციის ევროპის დროით თავმჯდომარე და ჟან მონეს პროფესორი. დილამ შედობისა და ძალიან დიდი მადლობა რომ მოგესალმებით და აქვე მოგილოცავთ 2023 წელს და წარმატებული საქმიანობა. უმეცი მადლობა. Modit David scot zogada da, şi am de ciușalot is canonii romelici zălășeva orieta zodza samitlis boludan. Rad sulileba şedis zălăş. David anume unda anunishnorom Eurocavşers es canonii realura orieta stramet zălsac mihebuli ano mas dacir da sacma udite sacam de blo proceduris gavla da orieta stramet zlidan rad realura da მოქმედება ორიათა ოცდასამი წლის ბოლოს არის ის, რომ 60 ქვეყნისთვის, რომელიც ევროკავშირს ასევე თავისი კანონმდებლობით აქვს დადგენილი და ვიზისგან განთავისუფლებული ყავს ეს 60 ქვეყანა, ზუსტად ამ 60 ქვეყნისთვის ახალი წესრიგი იწყებს მოქმედებას, რომელიც ნიშნავს, რომ შენგენის სივრცეში შესვლისთვის საჭირო ხდება სპეციალური პროცედურების გავლა, სააპლიკაციო ფორმის შევსება, რომელიც ხორციელდება ონლაინ რეჟიმით, განსაკუთრებულ შემთხვევებში გასაუბრებით და ხდება ფასიანი. Ანუ კანონის მიღების მიზანი იყო სამი ძირითადი საფუძველი. Ერთი ეს იყო ეპიდემიოლოგიური რისკის, ასე ვთქვათ, პრევენცია, არალეგალურ მიგრაციასთან ბრძოლა და მესამე იყო უშიშროების და საჯარო წესრიგის საკითხი. ეპიდემიოლოგიური ვითარება 2017-18-ში. 18 წელს, კი, აი ეს არის COVID-თან დაკავშირებული, მაგრამ ზოგადად, ანუ ადამიანები, რომლებიც ისეთი დაავადების მატარებლები არიან, რომლებიც შეიძლება გავრცელებას ექვემდებარებოდეს, თუმცა შემდგომ უკვე ნამდვილად ეს COVID-ის ხანაც დაგვიგა. ალბათ ეს იყო ის მთავარი მიზეზები, რატომაც გახდა საჭირო ETS-ის ავტორიზაციის დამტკიცება. ხო, ალბათ უსაფრთხოება არის ალბათ კიდევ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი, რათა გააკონტროლონ ქვეყანაში ვინ შემოდის და ასე შემდეგ, ხო? Diah, დღეს ევროკავშირი უკვე საუბრობს იმაზე, რომ ფაქტიურად COVID-მაც უკვე აჩვენა გამოცდილება, რაც მანამდე ისედაც ითვალისწინებდა კანონი, COVID-მაც აჩვენა და ამავდროულად იმ გამოცდილებამაც აჩვენა საჭიროება, რაც ხდება ევროკავშირის, ასე ვთქვათ, გარე საზღვრებთან ზუსტად ამ უსაფრთხოების და საჯარო წესრიგის თვალსაზრისით. თქვენ ახსენეთ განსაკუთრებული შემთხვევები, როდესაც გასაუბრება იქნება საჭირო, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით ვთქვათ, მანამდე თქვით, რომ ონლაინ რეჟიმში განხორციელდება და ასე ვთქვათ, ყველა საქმის მოგვარება, რაც არის მოკლედ საჭირო გასავლელი პროცედურა. ჩვენ გვახსოვს უვიზო მიმოსვლამდე რა პროცედურებსაც გავდიოდით ევროპაში, შენგენის ზონაში შესვლის წინ. ეს იყო ბევრ სხვადასხვა ადგილას მისვლა, ბევრი საბუთის მიღება, მერე ამის და ასე შემდეგ და ცოტა შიში რო იქნება და არ მოგცენ ვიზა. Იქნება თუ არა ერთი ფანჯრის პრინციპით, ასე ვთქვათ, აი ამ პროცედურის გავლა და რამდენ ხანს ექნება ძალა, ასე ვთქვათ, იმ შევსებულ აპლიკაციას. Და ასევე საინტერესოა აქვე გითხოთ დაახლოებით რა შეკითხვებზე პასუხის გაცემა საჭირო ამ აპლიკაციაში. Რა ინტერესებს ამ აპლიკაციაში? Დიახ, გავყვეთ ნელ-ნელა, იმიტომ რომ ინფორმაცია ძალიან ბევრია, რომ არ მოგატყუო თუ არის უზარმაზარი კანონი 96 მუხლიანი, რომლის დამუშავებას კიდევ საკმარისად დიდი დრო უნდა, მაგრამ ევროკავშირი უკვე ავრცელებს ინფორმაციას, ეს ვებგვერდი, რომელიც იქნება ETS-ის ვებგვერდი, ნელ-ნელა დაიდება ინფორმაციები და ფაქტიურად ყველაფრის, ასე ვთქვათ, მომავალში მომხმარებელს ყველა ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა ექნება. რეალურად ETS-ი არის ევროპაში მოგზაურობის ავტორიზაციისა და ავტორიზაციის სისტემის შესახებ, ინფორმაციისა და ავტორიზაციის სისტემის შესახებ, რომელსაც ჩვენ მოკლედ ETS უწოდებ. ნამდვილად ერთი ფანჯრის პრინციპით იქნება, მაგრამ მე ჩემობურად დავარქვი ამას, ასე ვთქვათ, ერთიანი საკონსულოს, ასე ვთქვათ,
principi ikneba es ari ikneba svadasva kveqnebshi svadasva adgilas misulis asevtkat valdebuleba es sakhliden gausvrelvat ki es ikneba elektronuli momsakhureba tumtsa erdgvara daemsgavseba imas rasats chven tavizdeze sakonsulo asevtkat rezhimshi gavdiodit imetom akhoja itqebit rosats kven ambobt erti panjris princips da sakhliden gausvrelvat ეს არ მოიაზრებს იმას, რომ ჩვენ მოგვიწევს რაღაც საბუთები შეგროვება, მაინც იმისთვის, რათა ავტვირთოთ მერე ეს საბუთები აი ამ აპლიკაციაში, ხო? განსაკუთრებულ შემთხვევაში, რომელსაც პროცედურას თუ გავყვებით და არ გაჩნდა რამე საეჭვო, შეიძლება წუთებში მიიღოს ავტორიზაცია მომხმარებელმა, მაგრამ თუ რაღაცა შეკითხვები გაჩნდა და საჭირო გახდა, მაშინ უკვე ითხოვენ დამატებით ინფორმაციას. Ret maqurebuls ra informatsia unda chavtsirot, ai ro gauqvet detalurat. Rogor iqeba es protsedura, autsilebrat protsedura dasaqebi aris gansakhortselebeli ari ETIAS-is ofitsial webgvertze, amaze da tsukat. Arsat, amaze spetsialura daptkhileben adamianebs, ak ikneba registratsia, ratkma unda, aplikatsia shi motkhovnili aris spetsialuri saaplikatsio forma ikneba, romeli jer ar ari ETIAS-is gvertze დადებული, მაგრამ დაიდება ამ აპლიკაციაში ვავსებთ ისეთ ინფორმაციას, როგორიც არის, რა თქმა უნდა, იმ პირის იდენტიფიცირების, ასე ვთქვათ, საშუალებები, სახელი, გვარი, დაბადება, დაბადების ადგილი, მოქალაქეობა, ოდესმე შეგვიცვლია თუ არა მოქალაქეობა, მშობლები, მშობლების, ასე ვთქვათ, დაბადების ადგილი, თარიღი, ოჯახური სტატუსი, ოჯახში ვინც არის, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრები მათთან დაკავშირებული სტატუსი, ანუ მშობელია, შვილია, მეუღლეა და ასე შემდეგ, განათლება, პროფესია, მიმდინარე დასაქმების, მიმდინარე დასაქმების დიახ ადგილი, ანუ იმიტომაც ვთქვი, რომ ერთიანი თითქოს და საკონსულო პრინციპია, რომ თავის დროზე რასაც ჩვენ ვავსებდით ფაქტიურად აი ამ საპლიკაციო ფორმებს, სავარაუდოდ ჯერ მე არ მინახავს ეს საპლიკაციო ფორმა, მაგრამ კანონში რაც არის ჩამოწერილი, რასაც ჩვენ ვავსებთ, საკმაოდ კარგად მსუყედ, ანუ ეს ინფორმაცია იქნება, მაგრამ ეს არის ინფორმაცია ის, რაც ადვილად შეიძლება ნამდვილად შეივცოს ამ ელექტრონულ ფორმაში. მაგრამ არის იქ ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, დეტალი, რომ პირს ასევე ექნება შესავსები ისეთ ინფორმაცია, როგორიც არის, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ის იყო თუ არა ომში, ან იყო თუ არა კონფლიქტის ზონაში და რა იყო მისი იყოფნის მიზეზი. ეს ძალიან საინტერესოა, ალბათ ეს მოყვება უკვე ინერციით იმას, რა მდგომარეობაც არის, ხო, ომის თვალსაზრისით და ერთგვარად არ მოხდეს ისეთი ხალხის, ასე ვთქვათ, შესვლა და გადასვლა, რომელიც ეწინააღმდეგება იმ ფასეულობით და ღირებულებით პრინციპებს, რაც ომის, ასე ვთქვათ, კონტექსში და კონფლიქტის კონტექსში ში არსებობს, თუნდაც ალბათ მე ასე მგონია, რომ თუნდაც რუსეთის ფედერაციის მხრიდან განხორციელებული რაღაცა ქმედებები და მათი მოქალაქეები და ასე შემდეგ. ანუ აი ასეთი ტიპის კითხვაც იქნება ინტეგრირებული ამ საპლიკაციო. Da, მაშინ აი საინტერესოა, რა შემთხვევაში შეიძლება აწ უკვე მოგვიწიოს პირადად გასაუბრება, თქვენ ახსენეთ, რომ შეიძლება, აი, ხო, დიახ. ზოგადად პროცედურა ასეთი არის, აპლიკაციის შევსებიდან გადაგზავნიდან არაუმეტეს 96 საათში უნდა მიიღოს პასუხი, ანუ ავტორიზაცია, ანუ მგზავრობის ნებართვა. ფაქტიურად 4 დღე არის, ხომ? მაგრამ ეს არ არის აუცილებლად 96 საათი, ანუ მიწურულში, შეიძლება წუთებშიც მოხდეს, ანუ აპლიკაცია გაიგზავნება, უხაროზოდ იქნება მიღებული და შეიძლება წუთების განმავლობაში უკან მეილზე, აქ მთავარი ის არის, რომ სად იღებს, ასე ვთქვათ, ამ ავტორიზაციაზე შეტყობინებას პირი იღებს იმ მეილზე, რა მეილიც ექნება აპლიკაციაში მითითებული. სხვა თუ სისტემამ ხარვეზი აღმოაჩინა, ვთქვათ, ვერ დააკავშირა ერთმანეთთან ის ინფორმაციები, რაც აპლიკაციაში არის, საეჭო გახდა იდენტიფიცირება, ალბათ თავისი მეთოდოლოგია ექნება, ხო, ამ ევროკავშირს, ოდესაც ამ, დიახ, ასეთი გლობალური ცვლილებისთვის ემზადება, ამ შემთხვევაში შეიძლება გაჩნდეს დამატებით ინფორმაციაზე მოთხოვნა და დამატებითი დოკუმენტაციის წარდგენაზე მოთხოვნა. ამას
მას აუცილებლად შეატყობინებენ ისევ მეილის საშუალებით და პირს მოსთხოვენ რაღაც იმ ინფორმაციას, რაც ამ შემთხვევაში სჭირდებათ, ან დოკუმენტაციას. ამისთვის იძლევიან 10 დღეს. კი ბატონო. 10 დღის განმავლობაში პირმა უნდა გადააგზავნოს ეს ინფორმაცია. აქ საინტერესოა ერთი დეტალი. ევროკავშირი ქმნის ამ სისტემას და იქმნება ადმინისტრაციაც ცენტრალური ETIAS სისტემა, მაგრამ ყველა ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანაში იქმნება ეროვნული ოფისები. ამიტომ რატო ვამბობ ახლა ამას? ზოგადად ეს შეკითხვა, მოთხოვნა დამატებით ინფორმაციაზე შეიძლება გაჩნდეს ზუსტად იმ ქვეყნის ეროვნული ოფისის მხრიდან, სადაც პირი აფიქსირებს, რომ აპირებს შესვლას. ზოგადად აპლიკაციაში მოთხოვნილია ისიც, პირველად რომელ ქვეყანაში შედიხარ, ან ქვეყნების ჯგუფი ეს დაასახელე და განსაკუთრებით იმ ქვეყანასთან გადის ევროკავშირის ცენტრალური ოფისი კონსულტაციას და იქიდან შეიძლება წამოვიდეს და იმას მიუბრუნებს ამ დამატებით ინფორმაციას. ჩვენ არ გვითხოვთ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რამდენ ხანს ექნება ძალა აი ამ შევსებულ აპლიკაციას, იმიტომ რომ ესე კი არ, მე როგორც ვიცი, არ არის ისე, რომ ყოველი მოგზაურობის წინ გვიწევს, ხო, რაღაც 3 წლიანი ვადაკა. ორი მომენტი არის აქ. ერთი არის 3 წლიანი, ავტორიზაციის მიღებიდან 3 წელი, ეს მოქმედებს, მაგრამ არის მეორე შემთხვევა სამგზავრო დოკუმენტის ვადის გასვლამდე. Tu ești samțos, naclebi va dar ceva, mașini, ai documente, sunt adis ca să faci asta, nertat, gadis. Da, sau baria, tu ramai din samos de Atlante, pirebiști, tu ești șvid evroian, mosacrebel, zeho? Da, gata, vi su plebulebi arian, mosacrebli scan, tu ramai din Atlante, pirebi, da, samos de Atlante, zemot, pirebi, da, nerceni șvid evros, ih, tu ești. Ibadul, odisul, cui tropasian eu, ce tro, șvid evrozia sau baria. Da, ești, e cu aero, imșem tu ești tu sit, cu azeme, damat, EBT informații. Შევსება მომიწევს, ან უარი მომივიდა და ამ შემთხვევაში ხელახლა მინდა გავაგზავნო და მივიღო ავტორიზაცია, აქ ეს თანხა არ ბრუნდება უკან, ხელახლა მოგვიწევს, გადახდა დამატებით 7 ევროსი, ხო ეს? სხვათაშორის ეს პირდაპირ ესე არ არის კანონში განსაზღვრული, მაგრამ იგულისხმება, იმიტომ რომ სააპლიკაციო გადასახადია ფაქტიურად, ეს აპლიკაციის შევსების გადასახადია. Da, აქვე მითითებული არის კანონში, მაინც რომ როდესაც ერთხელ უარი ეთქვა პირს და მეორე ჯერ განიხილება, არ უნდა მიიღონ მხედველობაში წინა უარი. პირს მეორე აპლიკაციის მოთხოვნის დროს იმ ინფორმაციის საფუძველზე უნდა მიეცეს ავტორიზაცია, რაც არის წარდგენილი. Და კიდევ ერთი, რომ ეს თავისთავად გარანტი არ არის შემდგომ უკვე აუცილებლად საზღვარზე. სხვა პროცედურებია უკვე სამიგრაციო სამსახურის როგორც ჩაქვს. Am informații, gaziarbistuis, dar i-am nișnuit oamenii de sahurat grebo, a se rome grebo, moem za detorie, ta sunt samitli, bolotan, iculeba, Europa și mogzaurobist, se bit, când mogi zeptrom și absolut specialuri, aplicația, halicanonis, mihedvit, rats, samitli, an vada și tu, când kagata uisplot, a se tu, atam proceduri, scan, erti, aplicații, erti, hel, ce se bas, acum ne zic neba samisut, și de euro scada ihnit, mogled, kideu beuri detalii, ar se bot, strumasat, gaiți snobit, tu pro detalurat, specialur, webguard, სწორედ ამის მიხედვით შევსებთ აპლიკაციას. ქალბატონ ეკატერინისკი, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყო ჩვენთან ერთად. Წარმატებებს გისურვებთ ამ თემაზე, ალბათ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ.